Աճարաշի ցիտրուսիս միմբրև գադամումուշավելմա սացարմոյմա մանդարինիս միղեբա դայիցխես, ակ էրտի կիլոգրամի մանդարինիս պասի որմուցտատիդան սամուցտախուտ հետրամդեմ էր գեոպս, ագրո ինվես ծերվիսիս խեմծուղան ona mandarinis katana ikigneba citrusis migeba davizqet daakhlobit 10 novembridan ჩვენ უკვე თითქმის 200 ტონამდე შესყიდული გვაქვს მოსახლეობიდან მიმდინარე წელს ჩვენი პროგრამა მინიმუმი არის 3 არანაკლებ 3000 ტონა ეხლა ამ ეტაპისთვის მანამ სანამ ციტრუსი მიაღწევს მაქსიმალურ სიყვითლეს ხდება მისი პირველადი გადარჩევა მისი დასაწყობება ხოლო როცა უკვე მანდარინი მასიურად დაიწყებს დაყვითლებას ჩვენ ამის შემდეგ მას გავატარებთ ტექნოლოგიურ ხაზზე დავახარისხებთ საჭიროების შემთხვევაში გვაქვს შესაძლებლობა რომ ჩვენ პარაფინირება გავუკეთოთ ციტრუსს.